მოგესალმებით. დღეს მე გასწავლით, როგორ უნდა დავამატოთ საჰაერო და სახმელეთო მისამართები Pinduoduo-ზე. ინსტრუქციის მიხედვით გადაიტანეთ პირადი მონაცემები ჩვენი საიტიდან. პირველ ველში გადაგაქვთ სახელი და გვარი. მეორე ველში ტელეფონის ნომერი, მაგრამ წინ წაუშალეთ +86. მისამართის ჩამონათვალში პირველ ველში ვირჩევთ მე-19-ს. მეორე ველში აირჩიეთ მესამე. მესამე ველში მეოთხე. ბოლო ველში გადაგაქვთ მისამართი პირველი სრულად. ახლა კი გასწავლით, როგორ უნდა დავამატოთ სახმელეთო მისამართი Pinduoduo-ზე. პირველ ველში ისევ გადაგაქვთ სახელი და გვარი. მეორე ველში ტელეფონის ნომერი, მაგრამ წინ წაუშალეთ +86. მისამართის ჩამონათვალში პირველ ველში ვირჩევთ მე-19-ს, მეორე ველში პირველს და მესამე ველში მერვეს. ბოლო ველში გადაგაქვთ მისამართი პირველი სრულად. სულ ეს არის, მშვიდობიან დღეს გისურვებთ.